შემოგვიერთდა მწერალი მაკალ დოკონენი, რომელიც ტრადიციულად ოთხშაბათობით ჩვენს ძვირფას ელემაყურებელს თავაზობს ხოლმე ლიტერატურას ბავშვებისა და მოზარდებისათვის. მაკა, დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა, მაკა. საშობა ვარდადეგებზე წასაკითხ წიგნებზე ვსაუბრობ დღეს და კონკრეტულად რა მოგვიტანე და რა მოუტანე ჩვენს მაყურებელს. დილამშვიდობისა ელენე. ჩურჩხელები მოგვიანე. ჩურჩხელები არა, მაგრამ მე მგონი ვაფლის გულები კი. კი, დაიფიქრე. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ახალი წელი შობა ახლოვდება, საერთაშორისო განწყობა გვაქვს და ვიფიქრე, რომ როდესაც არჩევენ საშობაო საჩუქრებს ვარდადეგებზე წასაკითხ წიგნებს, ჩვენ რჩევებს გამოადგებათ მაყურებლებს და მოვიტანე ქართჩხედის გამომცემლობის რამოდენიმე წიგნი. პირველი ეს გახლავთ გენეთ გრემის ქარი ტირიფებში, რობერტ ინგბენის ილუსტრაციებით, რომელიც თარგმნა სოფო ქარჩხაძემ და ეს წიგნი გამოვიდა სერიით საბავშვო კლასიკა. აი, წიგნის მარჯვენა კუთხეში თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ ვერცხლისფერი ბეჭედი და რომელსაც აწერია საბავშვო კლასიკა და აი ეს ერთი შეხედვით უნიშნელო დეტალი ძალიან მრავალისმომცველი მინიშნება საქმე იმაში გახლავთ, რომ თქვენს წინაში არის არც მეტი არც ნაკლები საბავშვო ლიტერატურის კლასიკად აღიარებული წიგნი, რომელიც 1908 წელს ინგლისში გამოვიდა და დიდი წარმატება მოუტანა ავტორს. ეს წიგნი რომ მნიშვნელოვანი იყო, ის ფაქტი ამტკიცებს, რომ პირველივე გამოცემა დაასრულა და საკმაოდ ცნობილმა ილუსტრატორმა ერნესტ შეპარდვა, რომელიც გახდა ვინი ფუჰის ილუსტრატორი, ხოლო ვინი ფუჰის ავტორმა ალან მილმა ამ ნაწარმოების მიხედვით სპექტაკლიც დადგა. ამ წიგში კი მოცემული ეს წიგნი კი გაფორმებული არის ცნობილი ავსტრალიელი მხატვრის ჰანს კრისტიან ანდერსენის მედალოსანი ილუსტრატორის სუნახატებით. შეგახსენებთ, რომ ჰანს კრისტიან ანდერსენის მედალი გადაეცემა მსოფლიოში საუკეთესო საბავშვო მწერლებსა და ილუსტრატორებს და ის UNESCO-მ დააწესა 2 წელიწადში ერთხელ 2 აპრილს საბავშვო წიგნის საერთაშორისო დღეს გამოცხადება ხოლმე გამარჯვებულები და იმდენად პრესტიჟულია ეს ჯილდო, რომ მას მცირე ნობელსაც უწოდებენ ხშირად. ამ წიგში კი მოთხრობილი არის 4 მეგობრის მოგზაურობა და ცხოვრება. ეს მეგობრები არიან მოხუცი წყლის ვირთხა, ბატონი მაჩვი, ბატონი თხუნელა და მდიდარი გომბეშო. გიორგი, ახლა მე გადმოგცემ ამ არაჩვეულებრივი ილუსტრაციები დატვირთულ წიგნს, იმდენი სანიშნე ჩავდე, რომ აი ისე იმდენი კარგი ილუსტრაცია კი უკანაგურზე არის. იმდენი საინტერესო იყო. დაზე უკან აფხაზე. კი, კი, მაჩვი გახთან. შემეძლო ყველა გვერდი ჩამენიშნა, აი პირველ გვერდებზე თქვენ ხედავთ გმირს თხუნელას, რომელიც არის ძალიან ისეთი თამდაბალი, კეთილი, გულღია და ცოტა იყოს მიამიტი პერსონაჟი, რომელსაც სულს აღმოაჩინოს ახალი მხარეები, ახალი ქვეყნები, მაგრამ ამ ნაწარმოების დასაწყისში ჩვენი თხუნელა ძალიან დაკავებულია, საგაზაფხულოდ ალაგებს სახლს. ხელში უჭირავს ტრის ჩრები, ცოცხი, თეთრსაღებავიანი ფუნჯი და მოკლედ დაქანცული აქვს ხელები ზურგით, კივა უკვე თვალები მტრითა აქვს სავსე. და ავტორი ამბობს, რომ თხუნელაო თავისი დაბადებით და აღზრდით მიწისქვეშა ცხოველი იყო, მაგრამ ნებისმიერი არსების ცხოვრებაში დგება წამი, როდესაც მას სურს, რომ შეცვალოს თავისი ცხოვრება და აი თხუნელაც მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ გამოიხედოს თვალებში ამ სიტყვის პირდაპირ თუ გადატანის მნიშვნელობით, მიყრის ამ თავის სამუშაო იარაღებს, ჯანდაბასო, რა დროს ეს არისო, იტყვის და დატოვებს თავის საცხოვრებელს. ის აღმოჩნდება მისთვის სრულიად უცხო გარემოში, ახალ სამყაროში, რომელიც სავსეა მზის სინათლით, გამთვარია მზის სინათლით და გაჯერებულია გაზაფხულის სურნელით. ის აქ გაიჩენს უამრავ მეგობარს, აი აქ დასახლდება და თუმცა წიგნის ბოლოსაც კი ის დასძენს, რომ მისი საუკეთესო მდინარე მეგობარი არის მდინარე. მდინარე, რომელიც პირველი დანახვისთანავე მას შეუყვარდა და აი იქ მის მახლობლათაც დასახლდა. საერთოდ აი თხუნელას ამ წიგში აქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ იმოგზაუროს. აი სამთავში, როდესაც გადახედავს თავის ცხოვრებას, იტყვის, რომ ზაფხულის წიგნიო, ზაფხულიო გავდაო სკელტანიან წიგსო, რომელიც იყო გაფორმებული არაჩვეულებრივი ნახატებითო და მის თითოეულ გვერდზე მოჩუხჩუხებდა მდინარეო. პირველი დამხვდური ამ უცხო სამყაროში თხუნელასთვის არის ბებერი წყლის ვირთხა, რომელიც არის ბრძენი, რაციონალური და აი წარე რეალისტია ეს ჩვენი ვირთხა, თუმცა გვერდები ვირთხა. ეს მომდენო გვერდებზე აღმოაჩენს, რომ
პოეტური მხარეებიც გააჩნია მას და ის სხვათა შორის წერს ლექსებს და სიმღერებს, როგორიც არის სახალისო საიხვო მაგალითად და ასე შემდეგ და არც ნავში გართობის მიმართ არის გულგრილი. Ძალიან მნიშვნელოვანი პერსონაჟი, აი მაჩვი, რომელიც შენ ელენე უკანა არის გომბეში, უკანა გვერდზე შენიშნე და ეს მაჩვი, იცით ექსადია. დიახ, ეს არის ჩვენი მაჩვი, რომელიც ხშირად არ ენახება გარშემო მყოფებს, მაგრამ მისი არსებობა ყოველთვის იგრძნობა. ის ყოველთვის მართალია. მაჩვური სულია. ბატონი მაჩვური სული. ის ყოველთვის მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს იღებს, ტყუილად არ ამოდის მიწის ზედაპირზე და თუ მაგალითად თუნელა არის არსება, რომელიც მისწრაფის სიახლისკენ, აღმოჩენებისკენ და მოგზაურობისკენ, მაჩვს ვერ წარმოუდგენია, რომ შუაგულ ტყეს გაცდეს და სხვაგან იცხოვროს და არც ერთ სიმდიდრეზე არ გაცვლის თავის საცხოვრებელს და არც წყლის ვირთხა გაცვლის თავის საცხოვრებელ მდინარეს. ის ამბობს, რომ მდინარეო ჩემთვის დაცარის ძმაც, მეგობარიც, ის მაჩვმევს, მასმევს, ბანს და გარდა ამისაო, რაც მდინარეში არ არისო, მის არსებობას აზრიც არ აქვს. რაც მდინარე მარიცის, არც იმის ცოდნა აუცილებელი. ასეთია ვირთხის ფილმი. ციაი ამ პერსონაჟების პროტოტიპები ხა შეიძლება ცუდინა თქვამია, მრა რეალობაში ხო ხდება. ნამდვილად ეს ფანაერად კლასიკად როგორი წეოდა ეხლა ეს. ნამდვილად ეს ადამიანები თან კარგი პარალელი არის ხო, მაკა? კი, გიორგი, აი ყოლად არ არის ანს კრისტიან ანდერსენის მედალოსანი ეს მხატვარი და ну, вертхის ცხოვრებაშიც დადგება ისეთი მომენტი, როდესაც ის ცვლილებების ხასიათზე დადგება, თუმცა კითხულმა თავად უნდა აღმოჩინოს და ძალიან კოლორიტული პერსონაჟი არის დიდარი გომბეშო, რომელიც ადგილობრივი მემამულია, მდინარის პირას ყველაზე ძვირფას სახლში ცხოვრობს, აგურის სახლი, რომელიც გარშემორტყმულია გაკრეჭილი და მოვლილი ბალახით და ეს არის გომბეშო. ეს არის გომბეშო, აქ ქალისტანსაც მასშია გადასმული. ის ხან კანოეთი დასეირნობს, ხან იალქნიანი ნავით, ხან ყოლად აღჭურვილი იანდონისფერი ფურგონი მოწოს, ხან ავტომობილები, ის ძალიან სწრაფად იცვლის თავის გადაწყვეტილებებს და მალე ბეზრდება, ცოტა არ იყოს დებოშების მოწყობაც უყარს, გზაზე ავარიები ხდება მისი დამსახურებით და აი ბატონი მაჩვი ამბობს სხვათა შორის, რომ ყველა პატიოსან ცხოველსო გადაბრუნებით ემუქრებაო და მთელი მეგობრობა რისია ისე ეს მემამულე ეს მაჩვი ამბობს ხო და მაჩვი ამბობს მემამულეზე ხო აი მაგ როგორ ყველა ჩაერთვება გომბეშოს გამოსწორების საქმეში მთელი თავის სულით გულით და ხო ნუ ის ფლანგავს მამის დანატოვარ ქონებას და არასწორად იქცევა და გადაწყვეტენ ჭკუა ასწავლოთ და გადააქციონ ეს შარაგზების შემრისხველი არსება ყოველად სანიმუშო გომბეშოთ. ნუ რამდენად გამოვლად. ამას ჯობია წიგნიდან შეიტყოს მკითხველმა. აი ელენე ხა შენ რაც თქვი წეღან. ეს მართალია ცხოველებია თავარი გმირები ამ ციკლის, მაგრამ რა თქმა უნდა, ის ძალიან ახლო ადამიანურ ისტორიებთან, ადამიანურ ხასიათთან, ემოციებთან. რა თქმა უნდა, გაუჩნდება ახლა მაყურებელს შეკითხვა, რა ასაკზეა გათვლილი ეს ციკლი. უფრო პატარებისთვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უნდა წაუკითხონ მშობლებმა პატარებს. აი, რომ წარმოვიდგენ, რომ мама უკითხავს, იმიტომ რომ აი გონდაშოს ისტორიები მაინც ისე არის გაჯერებული საინტერესო ამბებით. თვითონ ავტორი ამბობს, რომ გომბეშო კომიკურ სიტუაციებში მოხვედრის დიდოსტატი იყო. მისი ხასიათი ძალიან სწრაფად იცვლება. ხან ძალიან ქედმაღალია საკუთარ თავს ოდებს უძღვნის, ხან კიდე ისეთი თავმდაბალი უბედური შეგეცოდება, მოფერება მოგინდება, ხან სპიერი და ეშმაკია, ხან გულღია. საუკეთესო თვისება აქვს ის, რომ სტუმართ მოყარია და ყოველს თან გადაყვება. თავის თავზეც რა კარგი წარმოდგენა ჰქონია მაგა ახლა კიდე. წაიკითხე ხო ოდა, რომელიც საკუთარ თავს. ცოტა არ იყოს რითმო. მაგრამ ქებაში არავის ჩამოუვარდება. შენ მიცოდი ელენე, რომ ისტორიის ხელციგნებში მრავალ გმირზე წერია, მაგრამ როგორც მემაქებენ არც ერთზე არ მღერია. ეს გომბეში ამბობს ხო? მე ვამბობ. თამდავალი გაშოს გავარ მე. აი ხო თქვი, მამებმა უნდა წაუკითხონ შვილებს, წაუკითხონ სკოლამდელი ასაკის ბავშვებს, წაუკითხონ დაწყებითი კლასების მოსწავლეებს, რომ შეიძლება რა თქმა უნდა კითხვა იციან, მაგრამ მაინც წასაკითხი წიგნია, გარდა ამისა შემთხვევით არ არის ელენე დატვირთული ეს წიგნი ასეთი ლამაზი ილუსტრაციებით. ამის საბაბს იძლევა კენეთ გრემი. ის აღწერს მომაჯადუებელ ბუნებას, წელიწადის დროებს, გარემოს, იქნება ეს გაშლილი მინდვრები, შუაგული ტყე თუ მდინარე. გადაღებული თუ ამაკა? არის უამრავი სპექტაკლი, ანიმაციური ფილმი, რა თქმა უნდა, გადაღებული და თან ბელმხატვარსაც აქვს ილუსტრირებული ეს წიგნი, იმიტომ ამის კარგ მასალას იძლევა და გარდა ამისა აქ
ეს ტყე და ბუნება იქით ასწავლის იქ მაცხოვრებელ არსებებს, როგორ იცხოვრონ, რომელ სიტუაციაში როგორ მოიქცენ და აქ ჩამოთვლილი არის ცხოველების ზრდილობის წესები, მაგალითად მოქცევის წესები, რომ არ უნდა იაგრონ შუაგულ ტყეში მექსურის გარეშე, რომ როცა საჭიროა დადუმდნენ და ზედმეტი ცნობის მოყვარეობა არ გამოიჩინდა. პარალელურად პატარა ბავშვებს ავტორი ამ აპარებს მოქცევის წესებსაც. მართალია ცხოველებს განიკითხავს, მაგრამ ბავშვებს ასწავლის, რომ როცა პირი საჭმელი დგას სავსეს, რდილობიანი საუბარი არ გამოგივა. როდესაც მიირთმევ, დაყვებით მაგიდას არ უნდა დაეხნო და ერთდროულად საუბარი უზრდელობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ არის თავისებური ხიბლი აქვს საბავშვო მწერლებს. საბავშვო მწერლებს. კი, რა თქმა უნდა. სუბიექტურია თუ არა ჩემი დამოკიდებულება? არა მგონია. გიორგი როგორი მკაცრია? არა, ვეთანხმები და ამიტომ. აი ეს რა კარგი შენიშვნა ქონია, ჯერ კიდევ როდის 1800 წელს. ა დღეს ვიღაიცავს ამ წელს გეხვეწება ხე? არ დაგაიწყდეს რომ ეს ბრიტანელი ავტორია და განსაკუთრებით კულტურულად კიდებიან ისინი, ხო? საზოგადოებაში მოქცევა. აი ნინო ჩამოვაყალიბე და მოგვიყვება. გადასაღები ნამდვილად გვაქვს და მისაბაძი. ცუდი წესები არ არის და ბავშვებს თუ შევაპარებთ წაკითხვის პროცესში, მე მგონი ცუდი არ იქნება. გარდა ამისა, აქ არის ერთი თავი, ჩვენ ყველანი მგზავრები ვართ და ფრაზა, რომელიც აგაისმის და მართლა ამ ცხოვრებაში ჩვენ მგზავრები ვართ, ბევრი უნდა ვიმოგ საუროთ, აღმოვაჩინოთ სიახლე, მაგრამ ყველანი საბოლოოდ სახლში ვბრუნდებით. და აი აქაც მშობლიური კერის სიყვარულს, იქ დაბრუნების მომენტს ხაზი აქვს გასმული. იმიტომ რომ აი მაგალითად მაჩვი იცი რას ამბობს, რატო უნდა დავეხეტებოდეო მიწაზე ყოველ უბრალოთო? შეიძლება რამე საქმე მოვაგვარო, მაგრამ აუცილებლად საღამოს ჩემ ტკბილ სახლში უნდა დავბრუნდეო. აი ტკბილ სახლში დაბრუნების თემა ძალიან ესეთი საკვანძოა ამ ციკლში. თხუნალა მართალია მიატოვა თავის სახლი, მაგრამ სახლი ერთჩვენიერ დღეს შიკრიკებს გაუგზავნის. იცით როგორ ვინ არის შიკრიკი? სახლის სურნელი. ის ყველა გადავაწყდებით ჩვენი მოგზაურობის გზაზე სახლის სურნელს და რადგან შობა და ახალი წელი ახლოვდება და ოჯახურ სიმყუდროვეს განსაკუთრებული ფასიედება ამ დღეებში, მე ვფიქრობ, რომ სწორედ კარგი დროა ქარიტირი ფებში წაუკითხოთ ჩვენ პატარებს და აი მithum ეს ელენე რაც შენ აღნიშნე, ამ წიგნის წაკითხვის დროს აღმოვაჩენთ ისეთ არსებებს, ისეთ მომენტებს, რომ პარალელს გავავლებთ ჩვენ მეგობრებთან, ჩვენ ახლობელ ადამიანებთან, ჩვენ ცხოვრებასთან. სა წმინდა წერილთანაც გავავლე პარალელი. აი ის რომ ფლანგაოსო მერე ყველა სახში ბრუნდება, აი ეს უძღებიშვილის თემაც ჩანს რა. ესეც ჩანს და სოდაშორის ერთ-ერთი თავი იქ საშობაო სიმღერაც არის ამ ციკში და ეს შობის მადლი ამ თხუნელას პატარა სოროდან თითქოს მთელ სამყაროს მოედება. იმიტომ წყლის ვირთხა და თხუნელა დაანახებენ თქვენს შვილებს, ვისაც წაუკითხავთ თქვენ პატარებს, რა ფასი აქვს მოწყალებას. ალილოზე მოსულ თაგუნებს ისინი არამარტო დაასაჩუქრებენ, არამედ სახში შემოიყვანენ, დააპურებენ, გაათფობენ და ისე გაუშვებენ და ესეც მნიშვნელოვანია და ჩვენ კიდევ ერთხელ დავწუნდებით ერთ ჭეშმარიტებაში, რომელიც წეღან თქვენს გაგეპარათ თქვენ ნათქვამში, რომ საბავშვო წიგნების უმრავლესობა დიდებისთვისაც იწერება. ნამდვილად. ასე. ცოტა დრო გრჩება დაახლოებით 5. მოდი აი ამ წიგს წარვადგენ მაშინ, ეს შეგვიძლია შემდეგისთვისაც შევინახოთ. სადღაც ასწავლოთ დღეს. კი ბატონო, იმიტომ რომ ამ წიგსაც შობის სურნელი ასდის, ვაფლის სურნელი, ეს არის მარია ფარის ვაფლის გულები, ასევე გამოცემულობა ქარჩხალისგან. ჩვენ ერთხელ წარვადგინეთ სხვათა შორის ეს წიგნი, როდესაც სულ ცხელ-ცხელი იყო, მაგრამ ვიფიქრე რომ აი ამ სადღაც ასწავლოთ დღეებში კიდევ ერთხელ შევახსენებ ბავშვებს მათ ვისაც გამორჩა ეს წიგნი. აი თუ სოფლიოში პირველ ადგილზე ცელქობის ლიტერატურული გმირები მყავს, რა თქმა უნდა, მხედველობაში მივანიჭებთ პეპი გრძელწინდას. აი ამ წიგნის პერსონაჟი ლენა უკონკურენტოდ გავა მეორე ადგილზე, იმიტომ რომ ის არის სახიფათო იდეების გენერატორი და მის ცხვირს შვიდი ჭორფლი აჩვენებს, თავი კი ტვინის შერყევებით აქვს ამ საწყალ გოგონას გამოტენილი, იმიტომ რომ საოცარ რაღაცებს იგონებს. მას ყავს მეგობარი ბიჭუნა თრილე, ლოყაზე ფოსოთი, რომელიც ყველა წამოწყებაში აყვება ხომელენას, მაგრამ განჟის უნარით შერჩენია და უფრთხილდება ამ პატარა გოგონას. უფრთხილდება პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან უყვარს და ცდილობს გაავლოს ზუსტი სხვარი სიყვარულსა და მეგობრობას შორის, განსაკუთრებით როდესაც ეს ეხება გოგონას. და რაც წეღანს შობის სურნელი ვახსენე, ამ ქვეყნად ძალიან ბევრ რამეზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ შვენიერია, მაგრამ თურმე პაპიდას გამომცხალ ვაფლებს არაფერი შეედრება და თქვენ კიდევ ერთხელ დარწმუნდებით ამაში, როდესაც ამ წიგს წაიკითხავთ და ბოლოს აი ამ სანიშზე მოცემული რეცეპტის მიხედვით ვაფლებსაც გამოაცხობთ. მარია ფარი ნორვეგიელი მწერალია, ამ წიგში მან არაერთი ლიტერატურული ჯილდო დაიმსახურა, თარგმანი ეკუთვნის თამარ ტაბახმელაშვილს და ჩვენ მოუთმენლად ველოდებით
Maria Paris მეორე ნაწარმოებს, რომლის თარგმანსაც ნესკალბატონი შემოგთავაზებს და მეორე Maria Paris მეორე წიგნმა საკმაოდ პრესტიჟული ბრაგის პრემია დაიმსახურა და ნორვეგიელ კრიტიკოსთა ჯილდოც. Ამ წიგნის საკითხის შემდეგ თქვენ თუ გამოაცხოთ ვაფლები. იცი რა გიორგი, მე არ გამომიცხვია, მაგრამ პრეზენტაციაზე ქაჩხაძის გამომცემლობა სწორედ აი ამ რეცეპტის მიხედვით დააცხო ვაფლები. მე ვერ თვითონ ძალიან გემრიელი იყო და სადო შენ საშობაო დღეებში? ელისაბედე აუცილებლად წაუკითხავს მაგ წიგნს შვილებს და შენ გამომცხარ ვაფლებსაც. ხო, ეს ნახოთ მაგ მაგნაწილს. გადმოგაბარა ელენე, ვაფლებს განაცხადა შენ. დიდი მადლობა, მაკა. თქვენს დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა მწერალი და მხატვარი მაკალ დოკონენი. წარმოგიდგინეთ საშობაო წასაკითხი, საშობაო არდადეგებზე წასაკითხი წიგნები.